კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი სამზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობაზე სააპელაციო სარჩელის განხილვა 21 ივნისს განახლდება დღევანდელ პროცესზე მხარებმა მოსამზადებელი ეტაპი გაერეს. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატები პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებას დაუსაბუთებლად მიიჩნევენ. პრეზიდენტის წარმოადგენლებმა დღევანდელ პროცესზე აღნიშნეს, რომ გადაწყვეტილება ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის ჩამორთმევასთან დაკავშირებით კანონის საფუძველზეა მიღებული. ჩემი აზრით, არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა, იმიტომ რომ როდესაც არა გაქვს არგუმენტები, ვერაფერს ვერ აკუს სასამართლო პროცესზე და ძალიან უხერხულ მდგომარეობაში იყო ჩვენი ხელისუფლება. ვინმე ჩვენი ხელისუფლებიდან გაარკვია თუ არა ბულგარეთის პრემიერ-მინისტრი, რომელსაც საქართველოს მოქალაქეობა მიანიჭეს, დადგა თუ არა საკონსულო აღრიცხვაზე საქართველოს საელჩოში ბულგარეთში, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ თუ ეს არ მომხდარა, მაშინ სააკაშვილმა სასწრაფოდ უნდა გამოსცეს აქტი და ჩამოართვას მას საჩუქრად მინიჭებული მოქალაქეობა. საქართველოში სამართლიანი და დამოუკიდებელი სასამართლო რომ ყოფილიყო, მე მაშინ მექნებოდა სრული საფუძველი მეფიქრა, რომ დღეს მივიღებდი ჩვენ სასარგებლო გადაწყვეტილებას, მაგრამ რადგან არ აგვაქვს ასეთი სამართლიანი და დამოუკიდებელი სასამართლო, მე არ გამაჩნია ილუზია, რომ სააპელაციო სასამართლო რამენაირად შეცვლის პირველი ინსტანციის სასამართლოს დადგენილებებს. ამ წუთებში სააპელაციო სასამართლოში ბიძინა ივანიშვილისთვის 126 მილიონი ლარის ჯარიმის დაკისრების საქმე განიხილება. სასამართლოს ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე ესრება და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. გვანცა, რა ეტაპზეა სასამართლო პროცესი? იახ, ამ წუთებში სააპელაციო სასამართლოში ბიძინა ივანიშვილის საჩივრის 126 მილიონიანი ჯარიმის დაკისრებასთან დაკავშირებით მიმდინარეობს საქმის განხილვა. საქმე ეხება კონტროლის პალატის მიერ მომზადებულ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმს, რომლის მიხედვითაც კომპანია გლობალ ტივი სატელევიზიო ანტენების მონტაჟს უსასყიდლოდ ბიძინა ივანიშვილის დაფინანსებით ახორციელებდა. სასამართლოს ხდომაზე მოპასუხე მხარემ დააყენა შუამდგომლობა, რომ აეცილებინა მოსამართლეთა შემადგენლობა, რადგან მოსამართლეების გადაწყვეტილებით მხოლოდ გლობალ ტივის ბიზნეს გეგმა წავიდა ექსპერტიზაზე შემოწმებაზე და არ შემოწმდა კონტროლის პალატის მიერ მიმომზადებული დასკვნა, თუმცა მოსამართლეებმა ეს შუამდგომლობა არ დააკმაყოფილეს. როგორც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლები აცხადებენ, ამ გადაწყვეტილებით მოსამართლეებმა შეჯიბრებითობისა და თანასწორობის პრინციპი დაარღვიეს. მოსამართლემ დაასაბუთა თავისი გადაწყვეტილება ამ შუამდგომლობის არ დაკმაყოფილებასთან დაკავშირებით. უნდა აღინიშნოს, რომ შეჯიბრობითობის პრინციპიდან გამომდინარე ორივე მხარეს უნდა მიეცეს იმის საშუალება, მოითხოვოს თუნდაც ექსპერტიზის ჩატარება და მიიღოს შესაბამისი დასკვნა. ამ წუთებშიც გრძელდება, დაახლოებით ერთ საათშიკვე დაიწყება ელიტა ბურჯისა და ბურჯის საქმიანობის განხილვის ხდომა. მადლობა გვანცა, მაყურებელს კი შევახსენებ. სააპელაციო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიიდან ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე საუბრობდა. განმარტოთ გამოშვებას. დავით ბერძენიშვილმა კოალიცია ქართული ოცნების თბილისის მაჟორიტარობის კანდიდატების შესახებ ჩატარებული კვლევის შედეგები წარმოადგინა. მისი განცხადებით, პირველი კვლევა მარტში ჩატარდა, მის მიზანს თბილისის სხვადასხვა უბნებში კოალიციის წევრების რეიტინგის შესწავლა წარმოადგენდა. კოალიციაში თბილისის 10 ოლქზე 25 კანდიდატი განიხილებოდა. კვლევას იაგო კაჭკაჭიშვილი ხელმძღვანელობდა. გამოიკითხა 3200 ადამიანი კვლევა 3 კვირის შემდეგ განმეორებით ჩატარდა, მათი შედეგები იდენტური აღმოჩნდა. პოლიტსაბჭოს 10-ვე წევრი, 10 წევრია კოალიცია ქართული ოცნების პოლიტიკურ საბჭოს შესამართველი ორგანო, მოგეხსენებათ, გადაწყვეტილებებს მიღებ ჩვენ ამ პოლიტსაბჭოზე. 10-ვე წევრი ვიყავით შეთანხმებული, რომ სოციოლოგიური კვლევა იქნებოდა ერთ-ერთი და არა ერთადერთი კრიტერიუმი მაჟორიტარი კანდიდატის გამოსავლენად. სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების შეფასებით წინა თვესთან შედარებით საარჩევნო გარემო უფრო მეტად დამძიმდა. ასეთია წინა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით ორგანიზაციის შეფასება. როგორც ანგარიშის პრეზენტაციაზე ორგანიზაციის თავმჯდომარე ნინო ლომჯარიამ განაცხადა, საანგარიშო პერიოდში, რომელიც 4 მაისიდან 4 ივნისამდე დროს მოიცავდა, გაცილებით მეტი ხარვეზისა და დარღვევის ფაქტი დაფიქსირდა, ვიდრე წინათვის მონიტორინგის პერიოდში. სამართლიანი არჩევნების დაკვირვებით მონიტორინგის პერიოდში პოლიტიკური მოტივით სამსახურიდან გათავისუფლების 10 მუქარისა და ზეწოლის 9 პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ანგარიშწორების 2 ჟურნალისტებისთვის საქმიანობის ხელშეშლის 4, საადამკვირვებლო ორგანიზაციის საქმიანობის ხელშეშლის 2 და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების M-თვის 6 შემთხვევა დაფიქსირდა. ანგარიში ასევე მოიცავს ინფორმაციას კონტროლის პალატის საქმიანობაზე.
საანგარიშო პერიოდში სამართლიანი არჩევნების დაკვირვებით მონიტორინგის პერიოდში დაფიქსირდა სავარაუდოდ პოლიტიკური მოტივით სამსახურიდან გათავისუფლების 10 შემთხვევა, მუქარისა და ზეწოლის 9 შემთხვევა, პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ანგარიშწორების 2 შემთხვევა, ჟურნალისტებისათვის საქმიანობის ხელის შეშლის 4 შემთხვევა, არასამთავრობო ორგანიზაციის სადამკვირვებლო საქმიანობის ხელის შეშლის 2 და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების 6 შემთხვევა. ჩვენს ანგარიში გვაქვს სერიოზული შეკითხვები ამ წყვეტილებების სამართლიანობასთან დაკავშირებით და ვთვლით, რომ ეს პროცესები არ დასრულებულა. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ის ინფორმაცია, რაც ჩვენ გვაქვს, გვაძლევს იმის საშუალებას ვივარაუდოთ, რომ მთელი რიგი საკითხები და ბრალდებები არ არის სათანადოდ დასაბუთებული. ხშირ შემთხვევაში ფაქტები ურთიერთ გამომრიცხავია ან არ ეყრდნობა რეალურ ფაქტობრივ გარემოებებს. Global TV-ს ამერიკელმა მეწილემ ალექსანდრე რონჟესმა საქართველო უკვე დატოვა. რონჟესი საქართველოდან დღეს გამთენიისას გაემგზავრა. გლობალის დირექტორის ბაზლიძის თქმით, ამერიკელმა ბიზნესმენმა გამოძიების ყველა კითხვას გასაპასუხა. Global TV-ს დირექტორის განცხადებით, ალექსანდრე რონჟესი შეშფოთებულია თავის ბიზნესთან დაკავშირებით შექმნილი მდგომარეობით. თბილისის აეროპორტიდან რონჟესი გუშინ 5 საათიანი დაკითხვის შემდეგ გაათავისუფლეს. იგი უკანონო შემოსავლის შესაძლო ლეგალიზაციის ფაქტზე მოწმის სტატუსი დაკითხეს. ის იძულებით იქნა გადაყვანილი მოსაცდელი დარბაზიდან აი იმ ოთახში, სადაც მისი დაკითხვა მიმდინარეობდა. მან ასევე თქვა, რომ ადგილი ჰქონდა სიტყვიერ შეურაცხყოფას მის მიმართ. ჩვენის მხრივ კიდე დავამატებთ იმას, რომ მოწმის იძულებით დაკითხვაზე გადაყვანა დაიშვება მას შემდეგ, როდესაც ის ნებაყოფლობით არ გამოცხადდება საგამოძიებო ორგანოს წინაშე, მაგრამ ასეთ შეთავაზებას, რომ ის ნებაყოფლობით გამოცხადებულიყო, ადგილი არ ქონია. თუ კითხვა ეხებოდა ტრანზაქციას, დასახელდა რა თანხების ტრანზაქცია შესრულდა, თუ კითხვა ეხებოდა უძრავი ქონებებთან დაკავშირებულ გარიგებებს, დასახელდა ამ გარიგებათა ღირებულება, შეძენისა და განკარგვის დროები. აი ეს ყველაფერი იქნა დასახელებული, რაც გამოძიებას აინტერესებდა. ქართული ოცნების ლიდერი ქედის რაიონის სოფელ მახუნცეთში მოსახლეობას შეხვდა. ბიძინა ივანიშვილი მოსახლეობის პრობლემებს გაეცნო და მათი გადაჭრის საკუთარ ხედვაზე ისაუბრა. ბიძინა ივანიშვილი შუახევის რაიონში ქართული ოცნების ოფისშიც მივიდა და სამუშაო გარემოს გაეცნო. ლიდერმა ადგილობრივი მოსახლეობის კითხვებსაც უპასუხა. შუახევში ივანიშვილმა წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია მოილოცა. ქართული ოცნების ლიდერი შუახევში 11 წლის მზექია ბერიძეს ესტუმრა. კოალიციის ლიდერი ხულოს რაიონის სოფელ სხალთაშიც ჩავიდა. ივანიშვილის სხალთის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარშიც იმყოფა. ფებოდა. Да, видите. О, რამდენი ხალხია. Привет. Добрый вечер. Могисалмовит. ძალიან ბევრი ხალხია დამაგრებული და ძალიან მიხარია. აჯარლებით შემთხვევაში ძალიან ამაღლდით. რომ ამდენმა ხალხმა მოახერხა მთაში თის შერჩენა, ჩვენ ვაპირებთ, რომ მაგაზე ვიზრუნოთ, როდესაც მოვალთ, რომ თის მოსახლეობა არათუ დაიცალოს, კი, რა თქმა უნდა. სოფელი უნდა აღორძინდეს, არავის არ უნდა უჭირდეს, ყველას უნდა შეეძლოს ელემენტარული მკურნალობის საშუალება. ჯანდაცვის პროგრამა გვაქვს, ჩვენ ძალიან კარგი, ყველას დავაზღვებთ, ყველას ექნება საშუალება. სახელმწიფო არის ვალდებული იზრუნოს ადამიანის ჯანმრთელობაზე. თუ შენ დალაპარაკი გამართლებს, სულის ამოსულ ბოლო ამოსულ თქმამდე შენ გველში გიგულე. აუცილებლად გაგიმართლებთ. აუცილებლად გაგიმართლებთ. ყველაფერი მაგრად იქნება, ბიჭებო. მაგრად იქნება ყველაფერი. ისეთ ხელისუფლებას მოიყვანთ, აი რო არ უნახავს და რო ნანატრი ხელისუფლება იქნება. თქვენ სამსახურში მდგარი ხელისუფლება იქნება. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ნახე როგორი მომართული აჭარა. მე მეუბნებოდ, რომ თის აჭარა თითქოს არ არის გაცნობიერებული. ძალიან მაგრად აქვს ხალხს გაგებული ყველაფერი და ძალიან მაგარი ხალხი ხართ. ძალიან მიყვარხართ, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩემო, მოგზანდით და მოძვის. არ გაგზანდებოდი. გაგაძანებოდეთ, დიდი მადლობა. მერტი გლოცავდეს. ყველა თქვენგანს უნდა ეამაყებოდეს, რომ ცხოვრობ საქართველოში და ამ ქვეყნის მოქალაქეა. ეს იყო ქართული ოცნების ერთ-ერთი ძირითადი გზავნილი მარნეულში მოსახლეობასთან შეხვედრისას. კოალიციის ლიდერებმა კულტურის ცენტრში შეკრებილებს პოლიტიკური გაერთიანების პრიორიტეტები გააცნეს და ქვემო ქართლში არსებული პრობლემები განიხილეს. დღევანდელ შეხვედრაზე ასევე ცნობილი გახდა, რომ ოქტომბერში კოალიცია რეგიონში 1000-მდე დამკვირვებელს გაგზავნის. ვიცავდი სასამართლო დარბაზებში, როდესაც კორექტირება შევიტანო მის ნათქვამში.
ჩვენ მარნეულში ნამდვილად ძალიან მდიდარი რაიონი უნდა იყოს და სოფლის მეურნეობის განვითარების ხარისხით ის უნდა იყოს ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაში. ძალიან ბევრი პრობლემა აქვს მარნეულში გლეხობას დღეს და აი ამისი გადაჭრა სწორედ არის ერთ-ერთი პრიორიტეტი ქართული ოცნების. დღევანდელი შეხვედრა ჩვენთვის მაჩვენებელი იყო იმის, რომ გაცილებით უფრო გაბედულად შეიძლება გადავდგათ ის ნაბიჯები და განვახორციელოთ გეგმები. 13 ივნისს ვაშინგტონში ატლანტიკურ საბჭოში გამოსვლისას ჯონ ბასმა საქართველოზე ისაუბრა. ბასის განცხადებით, ბოლო წლებში საქართველოს ინფრასტრუქტურის, დემოკრატიული ინსტიტუტების და მართველობის გაუმჯობესებაზე დიდი ენერგია დახარჯა. როგორც ელჩმა აღნიშნა, ამ ეტაპზე ქართული საზოგადოების წინაშე მდგარი პრობლემები კარგად ჩანს იმ კვლევებში, რომელიც საქართველოში ტარდება. ეს პრობლემებია უმუშევრობა, ეკონომიკური განვითარება, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია. ბასმა ასევე ყურადღება საპარლამენტო არჩევნებსა და ქართულ მედიაზე გაამახვილა. დიპლომატმა მასკერის პრინციპზეც ისაუბრა. ფიქრობ, მასკერის პრინციპის უკან დგას მიზანი, რომელიც გულისხმობს მედიის ხელმისაწვდომობის პრობლემის დაძლევას. მოქალაქეებისთვის ქვეყანაში მიმდინარე პროცესების გაშუქება ხდება მაუწყებლების ვიწრო სპექტრის მიერ და მათ ხელი არ მიუწოდებათ სხვა მაუწყებლებზე, რომლებიც განსხვავებულ მიდგომას გამოხატავენ. ეს შენგეხება ეგრეთ წოდებული მასკერის მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვებას იწყებს. ეს გადაწყვეტილება სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა გუშინ მართველ გუნდთან შეხვედრის შემდეგ მიიღეს, სადაც სავალდებულო ტრანზიტთან დაკავშირებით მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი უშედეგოდ დასრულდა. ეს შენგეხებას წევრები მასკერისა და მასტოფერის პრინციპთან დაკავშირებით შეხვედრებს საერთაშორისო ორგანიზაციებთან გამართავენ. მიმართავთ მოსახლეობას, რომ ხარი დაუჭიროს ამას ხელმოწერებით და ჩვენ გვინდა დავანახოთ მათ, რომ საზოგადოებაც უჭერს ამას მხარს. ამიტომ ეს იქნება პრეცედენტი, როდესაც თავად მოსახლეობა მოითხოვს, რომ მას მიეცეს საშუალება უყუროს ყველა არხს. მე ვფიქრობ, რომ დამატებით ვალდებულებების წარმოქმნა ამ სფეროში საკაბელო მაუწყებლობების მიმართ არ იქნება სწორი. საკაბელო მაუწყებლებმა კონკურენტურ გარემოში თავად უნდა გადაწყვიტონ, რომელი არხები რა ფორმით და როგორ გავრცელონ თავიანთ მაუწყებლობის საშუალებას. საგადასახადო დავების გადაჭრის გზებთან დაკავშირებით კვლევა გამოქვეყნდა. მცირე და საშუალო საწარმოების ასოციაციის ინიციატივით ჩატარებული კვლევის მიზანია მართლმსაჯულების მიმართ მეწარმეთან დობის დანერგვა. პროექტის ავტორების განცხადებით, საგადასახადო საკითხებზე სახელმწიფოსა და კერძო მეწარმეებს შორის უთანხმოება იქნება და დავათა გადაჭრის ეფექტური გზის მოძებნა ბიზნეს გარემოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კვლევა მიმოიხილავს ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას, საერთაშორისო პრაქტიკას და სათანადო რეკომენდაციებსაც იძლევა. პროექტის ავტორები კვლევის შედეგების წარდგენას სახელმწიფო სტრუქტურებში აგვისტოში გეგმავენ. კვლევა ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის პროექტის ფარგლებში ხორციელდება. მეწარმეები განსაკუთრებით დაინტერესებულნი არიან ამ თემით, იმიტომ რომ ეს ეხება სახელმწიფოსა და კერძო მეწარმეს შორის დავის უფრო ეფექტურ გადაწყვეტას. ინტერესი საკმაოდ დიდია, მათი კომენტარები, რასაც ისინი აკეთებენ და შემდგომში ჩვენ ვინიშნავთ მსჯელობა დისკუსიის შედეგად, მათი გათვალისწინება ხდება შემდგომში კვლევის შინაარსში. უკვე მესამე წელია 2009 წლის 15 ივნისს მშვიდობიან აქციაში მონაწილეები დემონსტრაციის დარბევასა და პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტებას აპროტესტებენ. მათი თქმით, 15 ივნისს მომხდარი ვანდალური ფაქტების გამო არ დასჯილა არავინ და ხელისუფლებისგან რეაგირება არ მოყოლია. აქციაზე არამხოლოდ ადამიანთა უფლებები დაირღვა, არამედ ჟურნალისტების უფლებებიც და შეიზღუდა გამოხატვის თავისუფლება. აქციის მონაწილეებმა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის დახმარებით ეს საქმე ევროპის ადამიანთა უფლებების სასამართლოში გაასაჩივრეს და უახლოეს მომავალში ელოდებიან საქმის განხილვის დაწყებას. მოიწოდებინა ინფორმაცია. კიდევ ერთხელ მოუწოდოთ ხელისუფლებას, გამოიძიოს აღნიშნული ფაქტები. ვინაიდან 2009 წლის 15 ივნისის გამოძიების ფაქტებისგან მოუწოდებს სახელმწიფო ხელისუფლებას არა მარტო არასამთავრობო სექტორი და სამოქალაქო საზოგადოება, არამედ ძალიან ბევრ საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნებში ეს დღე მოხსენიებულია და აღნიშნულია, რომ სამწუხაროდ მას არ მოყვა ადეკვატური რეაგირება. ჩვენ ვაპროტესტებთ იმას, რომ 3 წლის განმავლობაში სახელმწიფოს მხრიდან, პროკურატურის მხრიდან არანაირი რეაგირება არ მოყოლია იქ მომხდარ ვანდალურ ფაქტს. და ყველაზე რთული, ყველაზე ცუდი რაც არის, რომ დღესაც კი გრძელდება მშვიდობიანი აქციების დარბევა და რა თქმა უნდა დღესაც იმყოფებიან ადმინისტრაციულ პატიმრობებით, ზუსტად იმ პირობებში, რა პირობებში ჩვენ იქ ვიყავით. ამდენი წელი გავიდა 15 ივნისის ამოსასტიკესი დარბევის შემდეგ და სამწუხაროდ დღემდე არც ერთ პირს არ უგია პასუხი შესაბამისად, რაც მათ ჩაიდინეს. ახალი მემარჯვენეები ხელისუფლებას პენსიონერების მიმართ დისკრიმინაციულ მიდგომებსა და დამოკიდებულებაში ადანაშაულებენ. ამის შესახებ პარტიის ოფისში დღეს გამართულ ბრიფინგზე პარტიის ეკონომიკური მიმართულების ხელმძღვანელმა ლევან კალანდაძემ განაცხადა. საქმე ეხება საპენსიო ანგარიშების დაყადაღებასა და საპენსიო თანხების იძულებით ჩამოჭრას. ყველა სოფელში მსგავსი მდგომარეობა
საპენსიო ანგარიშების დაყადაღება, საპენსიო ანგარიშებზე ინკასოს დადება და საპენსიო თანხების იძულების წესით ამოღება მნიშვნელოვანი სოციალური პრობლემის საფუძველია და ჩვენ ამ ადამიანებს ბედის ანაბარად ტოვებთ. ჩვენ ერთადერთი შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ მივართოთ ხელისუფლებას, რომ საკანონმდებლო დონეზე შესაბამის კანონში ცვლილებების შეტანის გზით უზრუნველყოს საპენსიო ანგარიშების და პენსიონერთა თანხების ხელშეუხებლობა. ხონის რაიონულ საავადმყოფოში გუშინ საღამოს 27 წლისელი სოახლედიანი გარდაიცვალა, იგი საკეის როკვეთისას დაიღუპა. გარდაცვლილი პროზექტორიდან სახლში გვიან ღამით გადაასვენეს ოჯახის წევრების განცხადებით, ელი სოახლედიანის გარდაცვალების ზუსტი მიზეზი არ იციან. გარდაცვლილის დედის თქმით, მის შვილს ოპერაცია საავადმყოფოში მიყვანიდან 6 საათის შემდეგ გაუკეთეს, მიზეზად კი იგი სამედიცინო დაწესებულებაში ანესთეზიოლოგის არყოფნას ასახელებს. ახალშობილი ჟანგბადის უკმარისობით დაიბადა და ჩვილს ხონის საავადმყოფოში მკურნალობის კურსი უტარდება. მომხდარზე გამოძიება უკვე დაწყებულია. საავადმყოფოს მედპერსონალისა და გარდაცვლილის მკურნალი ექიმის იზო ჩოგოვაძის დაკითხვა გუშინ გვიან ღამემდე გაგრძელდა. დოუდევრობით რო ითქმება უპატრონო, რომ ფული არ მქონდა და მომიკლენ შვილი, მეტი კი არაფერი, უკვე დევიღალი ამდენი ლაპარაკი, რომ მომიკლენ მაგენმა მომიკლენ შვილი, აგოსკენ პასუხი. ანესთეზიოლოგი არის ყო ადგილზე? ანესთეზიოლოგი ჩვენ არ ყავს ხონში საერთოდ და უნდა ჩამოვიდეს ან მარტვილიდან ან ქუთაისიდან. საიდან იყო ჩამოსული? ქუთაისიდან. მდინარეობს გამოძიება ამჟამად და გამოძიების შედეგები რა სულმალე დამთავრდება. რომელი მოხდით მდინარეობს გამოძიება? მე მგონი გაუკთხილებლობა დაიწყეს რა. დამოუკიდებელი გაზეთი ჩემი ხარაგაული რაიონში მიმდინარე პროცესებს უკვე 14 წელი აშუქებს, თუმცა გაზეთის რედაქციაში ამბობენ, რომ მათ პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში ხელს უშლიან. კონკრეტულად რა წინააღმდეგობების გადალახვა უწევთ ჩემი ხარაგაული ჟურნალისტებს, ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. უკვე რამდენიმე წელია მსგავსი სურათი ხარაგაულის რაიონში არავის უკვირს. ჩემი ხარაგაულის ჟურნალისტებს გაზეთი მკითხველამდე ხშირად საკუთარი ხელით მიაქვთ. გაზეთის თანამშრომლები იმ სირთულეებზე საუბრობენ, რაც 14 წლის წინ დაარსებული გაზეთის რედაქციას ამ დროისთვის პრობლემებს უქმნის. ადგილობრივი ხელისუფლება სამწუხაროდ ხელს გვიშლის სოფლებში გაზეთის გავრცელებაში. საგამომცემლო საქმიანობისთვის განკუთვნილ თანხას, რომელიც არც თუ ისე ცოტაა, 36,000 ლარი, ადგილობრივი ხელისუფლება განკარგავს ტენდერის გარეშე. ჩვენი მოთხოვნის მიუხედავად ძალიან ხშირად საჯარო ინფორმაციას არ გვაწვდიან. აი ჩვენ რედაქციაში ინახება გამგეობიდან მიუღებელი და აი ამ მიმდინარე წერს 5 წერილი, რომელზეც ჯერჯერობით პასუხი კიდევ არ მიგვიღია. საკუთარი მოვალეობის შესრულებაში ერთ-ერთ მნიშვნელოვან დამაბრკოლებლად ლაურა გოგოლაძე ხარაგაულის მუნიციპალიტეტის შენობაში სასრთა სისტემის შემოღებას მიიჩნევს. თუმცა მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე კობა გოგსაძე განმარტავს, რომ სასრთა სისტემა მხოლოდ დამატებითი უსაფრთხოებისთვის შემოიღეს და არა რომელიმე მოქალაქისთვის პრობლემების შესაქმნელად. ხალბატონ ლაურა გოგოლაძის უახლოეს მომავალში გამოძადება პლასტიკური საშვი, რომლის მიხედვითაც ქალბატონი ლაურა გოგოლაძე სამუშაო დღეებში 9 საათიდან საღამოს 6 საათამდე შემოვა დაურგოლებლად. ხარაგაულის რაიონში 2009 წლიდან კიდევ ერთი ყოველკვირეული გაზეთი ახალი ხარაგაული გამოდის. გაზეთი მუნიციპალიტეტის კუთვნილებაა და საინფორმაციო უზრუნველყოფისთვის ყოველწლიურად თვითმმართველობიდან ფინანსდება. ჩემი ხარაგაულის რედაქციაში ამბობენ, რომ საკრებულომ ახალი გამოცემა მათ საწინააღმდეგოდ დაარსა. ამ მოსაზრებებს არ იზიარებს ახალი ხარაგაულის რედაქტორი. ქალბატონი ლაურა ითხოვდა ძალიან დიდ თანხას, რომ მის გაზეთში განთავსებულიყო ეს საკრებულოს დადგენილებები და სხვადასხვა ნორმატიული აქტები. აქედან გამომდინარე, ადგილობრივმა ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება და შექმნა თავისი გაზეთი. ადგილობრივი ამბების გასაგებად ხარაგაულის მოსახლეობას არჩევანის გაკეთება მომავალში ჩემ ხარაგაულსა და ახალ ხარაგაულს შორის მოუწევს. თბილისის მერიის წინ კოოპერატიულ ბინადმშენებლობის მონაწილეთა აქცია გაიმართა, ისინი კუთვნილი მიწების დაკანონებას მოითხოვდნენ. 2009 წელს თბილისის საკრებულომ მიიღო გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც 1500 ოჯახს მიწა უნდა გადასცემოდა. რეალურად კი მხოლოდ 300 ოჯახი დაკმაყოფილდა. მეწილეთა განცხადებით, მათ კუთვნილ ტერიტორიაზე ახლა აზერბაიჯანული კომპანიის მშენებლობა მიმდინარეობს. აქციაზე ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრი ჯაბა სამუშია მივიდა. ის დაპირება, რაც 2010 წელში იყო მიწებთან დაკავშირებით, რომ ამ ხალხს 1000-ზე მეტ ოჯახს უნდა მისცემოდა მიწები, ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს და გაუთავებელი ორწლიანი საუბარი, რომ ნუსხა არ არის მომზადებული, არაფერი არ ჭირდება, ეს ნუსხა გამზადებულია ფაქტობრივად და თვითონ ამ ხალხმა გაამზადეს ეს ნუსხა. მოგვატყუეს ალბათ კიდევ, რომ მიწის ნაკვეთებს დაგირიგავთ, შევიტანეთ საბუთები, ყველაფერი, რაც საჭირო იყო, მაგრამ დღემდე პასუხი არ ვიცით. არავითარი პასუხი არ არის. ჩვენ რა ვქნათ ასე გაჭირებულმა ხალხმა?
ევროპის წამყვანი პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული ორგანიზაციების წარმომადგენლები დღეს ნაციონალური მოძრაობის გენერალურ მდივანს შეხვდნენ. შეხვედრა პარტიის ოფისში კითხვა-პასუხის რეჟიმში გაიმართა. ახალგაზრდა პოლიტიკოსებს შეკითხვები ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებთან და საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით ჰქონდათ. მოხარულები ვართ, რომ მოგვიწვიეს საქართველოში ჩვენ ბევრი საინტერესო შეხვედრა გავმართეთ. ჩვენ ძირითადად გვაინტერესებდა არჩევნებთან დაკავშირებული საკითხები და მართველი გუნდის დამოკიდებულება საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით, რაზეც ამომწურავი პასუხი მივიღეთ გენერალური მდივნისგან. შეხვედრაზე საუბარი არა მარტო ჩემი მიმართო, არამედ იყო კითხვები მიმდინარე კამპანიაზე, საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და მე მაქსიმალურად გულახდილად მოვხვევი მათ, თუ რა ხდება ჩვენ ქვეყანაში. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგზობთ. რადიკალი ისლამისტების წინააღმდეგ გერმანიაში სპეცოპერაცია ჩატარდა. ცხრეკა ერთდროულად 7 ოლქში ვაჰაბიტების ჯგუფის წევრების სახლებსა და ოფისებში მიმდინარეობდა. ოპერაციაში 1000 პოლიციელი მონაწილეობდა. სპეცოპერაცია სალაფიტების ჯგუფის მიერ აპრილში მთელი ქვეყნის მასშტაბით ყურანის 25 მილიონი ეგზემპლიარის გავრცელებას მოყვა. გერმანიაში 4000 ვაჰაბიტი ცხოვრობს. რადიკალი მუსლიმანები გერმანელებს ისლამურ სარწმუნოებაზე გადასვლისკენ მოუწოდებენ. Und deswegen war dieses vereinsrechtliche Verbot. Salafista islamisturi dajgupeba kanonis mikhedvit ikrzaleba es organizatsia chvens konstitutsiase tsinaamdegeba. Aris meure organizatsia romsats cheshmariti religia khvia da Frankfurtchia konsentrirebuli. Orive dajgupebasdan dakavshirebit gamozieba mindinareobs. ტეხასელ მილიარდერს 110 წლით პატიმრობა მიესაჯა. 62 წლის ალენ სტეფორდი სასამართლომ 7 მილიარდი დოლარის უკანონოდ მითვისებაში დამნაშავეცნო. სტეფორდი 20 წლის განმავლობაში თაღლითურ გეგმას ამუშავებდა და ფინანსური მაქინაციებით სხვადასხვა ქვეყნის ბანკები აზარალა. პროკურატურა მილიარდერის 230 წლით თავისუფლების აღკვეთას ითხოვდა. ბიზნესმენი 2009 წელს დააკავეს. Well, of course we're disappointed in the verdict. სასამართლოს განაჩენეთ იმედგაცრუებული ვარ. წარმოადგენილი სქემა სტენფორდთან არანაირ კავშირშია. ბიზნესმენი თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და ბრალდებებს უარყოფს. აზერბაიჯანში რეპორტიორთა ინსტიტუტის ფოტოგრაფი დააპატიმრეს. 23 წლის მეჰმან ჰუსეინოვი ბლოგერია და ხელისუფლებას ხშირად აკრიტიკებს. ფოტორეპორტიორი პოლიციამ ხულიგნობის ბრალდებით დააკავა. ჰუსეინოვს 1 წლით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. ბიტლზების აქამდე უცნობი ფოტოები ნიუ-იორკის ხელოვნების გალერეაში გამოფინეს. სურათები მუსიკალური ჯგუფის კარიერის დასაწყისშია გადაღებული. კოლექციაში დაახლოებით 30 ფოტოა შესული წლების განმავლობაში. სურათები ერთ-ერთი ფოტოგრაფის საოჯახო ალბომში ინახებოდა. ჩინეთი კოსმოსში პირველ ქალ ასტრონავტს გზავნის. კოსმონავტობამდე 33 წლის ლიუ იანგი ჩინეთის შეერაღებული ძალების მფრინავი იყო. კოსმოსური ხომალდი შენზოუ 9 სტარტს რამდენიმე საათში აიღებს. კოსმოსში სულ 3 ასტრონავტი გაფრინდება, ისინი ბოლო მომზადებას გადიან. კავკასიის მშვიდობის ხელშეწყობის ცენტრმა აფხაზურენოვანი საგაზეთო ინტერნეტ პორტალი შექმნა. საიტზე ქართულ ბეჭდურ მედიაში აფხაზი ხალხისთვის საინტერესო თემები მხოლოდ აფხაზურ ენაზე ითარგმნება. სამომავლოდ შესაძლებელია პორტალი მულტიმედიური გახდეს. პროექტის ავტორების განმარტებით საგაზეთო პორტალის მიზანი აფხაზი ხალხისთვის მეტი ინფორმაციის მიწოდება და ნდობის აღდგენა. ავტორების განცხადებით სტატიები არ შეირჩევა შინაარსის მიხედვით. პორტალზე დაიდება აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია, რაც კონფლიქტურ ზონას უკავშირდებოდა. პროექტი ევრაზიის თანამშრომლობის ფონდისა და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ხორციელდება. პროექტის ფარგლებში შექმნილი აფხაზურენოვანი საგაზეთო ინტერნეტ პორტალი, სადაც აფხაზურ ენაზე ითარგმნება და ქვეყნდება ის ინფორმაცია, პუბლიკაციები, რომლებიც იბეჭდება ქართულ პრესაში აფხაზეთის თემატიკაზე. აფხაზური აუდიტორია მიიღებს ამომწურავ ინფორმაციას იმაზე, რომ რა იწერება ქართულ პრესაში აფხაზეთში. ალბათ გითხრათ ჩვენ კოლეგებმა, რომ ჩვენ არ ვარჩიეთ თქვა სტატიას იმის გამო, რომ თქვა X ვიღაცას ეს მოეწონება, არ მოეწონება, ჩვენ ვთარგმნით და ვაკითხოთ ყველაფერს, რაც იწერება აფხაზეთში. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით. ზუსტად 6 საათზე დავბრუნდებით დროებით.